მოვიგი ფინალი. თავისუფალი სტილი 79 კილოგრამით არიელ გაფრინდაშვილი თბილისი და ოთარ ადეიშვილი სამტრედია შავშანდილ ჩემპიონატში ორივე ერთხლის პრიზიორი იყო ოთარ ადეიშვილი ამ წონაში გამყრელი ძასთან წააგო მან ფინალი და არიელ გაფრინდაშვილი გამოდიოდა 86-ში ის დამარცხდა ავთანდილ კენჭადესთან და ეხლა ჩამოვიდა ქვემოთ და არის ისევ ფინალში გაფრინდაშვილი ადეიშვილი ისე ცოტა უცნაურია მისი ასეთი ნაბიჯი და საინტერესოა რითი არის ეს გამოწვეული. როგორც წესი, წონის დაკლება ისედაც უჭირს ყველას და ყველაზე და წონაში მიდის და პლუს კიდე ყველაფერთან ერთად 79 არ არის ოლიმპიური კატეგორია და პირიქით ყველა ცდილობს ოლიმპიურში დამკვიდრებას. ის თან რამდენიმე წელიწადი გამოდიოდა იმ წონაში, კი 79-ში ჭიდაობდა და ადრე და სულ ადრე ახალგაზრდებში უფრო ქვედა წონებშიც. ინჯოს მედლები აქ დაიკავეს მოიპოვეს ლუკა ჩხიტუნიძემ საჩხერელმა და ამროლოველმა გიორგი გოგრიჭიანმა. მაგ მეტოხის ხელი მოხვდა, თუმცა ეს არ იყო განზრახო ხეშობა გაფრინდაშვილს და ეს პატარა პაუზაც ამითია გამოწვეული, განახლდა შეხვედრა. ასეც არა აქ ოქროს მედალი თბილისს აქვს ერთი ვერცხლი, ერთი ბრინჯაო და სამტრედიელებს აქვს ერთი ბრინჯაოს მედალი აი ამ მომენტისთვის. ადეიშვილი გახლავთ 20 წლამდელებში ეს ევროპის ჩემპიონი არის. ორივე მოადამდე მოიგო ნახევარფინალი გაფრინდაშვილმა დაამარცხა გოგრიჭიანი, სუფთად და ადეიშვილმა დიეგო მახარაძე აშკარა უპირატესობით. აქ ახლა ფეხში თავიდან ჩავიდა ადეიშვილი, თუმცა შემდეგ გაფრინდაშვილი გადავიდა, ეხლა ისევ ადეიშვილი გადმოდიოდა. ხო, რთული სიტუაციაა აქ. იცვლება ინიციატივა. შეიძლება ჯერჯერობით არ არის, არ ყოფილა. გაფრინდაშვილს მანამდეც ჰქონდა ასეთი რაღაც გარდამავალის, კი. მისთვის უცხო არ არის. საბოლოო ჯამში ამ ეპიზოდით მაინც ისარგებლა გაფრინდაშვილმა, ორი ქულა უკვე მოიპოვა და ეხლა ვნახოთ, მაგრამ საჯმა აღარაცალა, იმიტომ რომ თვითონაც უკვე ჩანდა რომ აღარ იყო ამ წევი ლეიბიდან. გრძელდება შეხვედრა, დგომში არიან ისევ მაღალი დგომი. ჯერჯერობით შეტევაზე, გამწვევაზე არც ერთი არ მიდის, უფრო პოზიციური ბრძოლა ჩავლების ასაღებად და პერიოდულად თან ერთმანეთსაც ასე ვთქვათ ფიზიკურ ძალაშიც სინჯავენ. აი ეს მიწოლები, უკან გაყვანის მცდელობები. თუმცა ჯერჯერობით ამას არანაირი შედეგი არ მოაქვს. ახლა ოდნავ გააქტიურდა გაფრინდაშვილი, რომელმაც თითქოს ფეხში ჩახტომა სცადა, მაგრამ ეს იმიტაციას უფრო გავდა. და ისევ დგომში გრძელდება მაღალი დგომით შეხვედრა. ამასობაში 25 წამი რჩება პირველი პერიოდის დასრულებამდე. ალბათ აქაც მეორე პერიოდს ელოდება უკვე ქვეშეცნეულად ორივე და არ წავლენ შეტევაზე. და დამთავრდა პირველი პერიოდი 2-0-ით არიელ გაფრინდაშვილის თბილისელის სპორტსმენის სასარგებლოდ. თბილისს ოქროს მედალი არა აქვს, ხო? არა. შესაძლოა, თუმცა ჯერ მთელი 3 წუთი არის წინ და მოვლენებს ნუ გაუსწრებთ. მაგრამ შესაძლოა შანსი არის, რომ აი ახლა აიღოს პირველი ოქრო. ხო, სამტრედიელებს შემდეგ წონაში წყავთ ფინალისტი გიორგი მელია და გარდაბანსაც აქვს შანსი ოქროს მედლის მოპოვების აქ ზედა წონაში. რობერტ უგლიაშვილი იჭიდაობს. ორი წონა არის დარჩენილი ამის ჩათვლით და ორივეში სამტრედიელი ჭიდაობს. სამტრედიელებს აქვს ახლა ამ მომენტში ერთი ბრინჯაოს მედალი აქვს, რომელიც მათ მოუტანა თავისუფალში გოგა ძიგუამ. მედალი დამარცხდა დღეს. ხო, დადიეთ. გოგა ძიგუა გახდა 57 კილოში. პირველ დღეს იყო თუ არ ვცდები. კი. დაიწყო ჩვენთან მეორე პერიოდი. და ორივე ძალიან აქტიურად ჩაება შეტევაში.
მსაჯი აქ გაფრინდაშვილს მოუწოდებს აქტიურობისკენ ირანელი მსაჯი. პასიურად მიიჩნიეს გაფრინდაშვილი მეორე პერიოდში. პასიურობის უბრალოდ შემჩნევა. ხო, ადეიშვილი ფაქტობრივად ჩანს, მაგრამ ამ სიტუაციას ავალდებულებს აქეთკენ. თუმცა ამ აქტიურობით, ჯერჯერობით გარდატეხა ვერ შეაქვს შეხვედრაში. ეხლა ცოტა უხეში ჭიდაობისთვის, თავზე ჩამოყრებისთვის შენიშვნა მისცა საჯმა. მაგიდის საჯი უკვე ამართული აქვს წითელი ფირნიში, ნიშნად იმისა, რომ დაისაჯოს პასიურობისთვის გაფრინდაშვილი და უკვე სამივე მსაჯმა ასწია ხელი თუ ფირნიში. 30 წამი. ჩაურთეს გაფრინდაშვილს. ნუ ნახოთ თუ შეძლებს ამ დროის გამოყენებას ჯერჯერობით საკმაოდ აქტიურად. აი ადეიშვილი შევიდა ფეხში და გადაიყვანა. 2-2 გათანაბრდა უპირატესობა. მესამე ქულასაც დაიმატებს. აქ დაატრიალა კიდე 2 ქულა მიიღო 4-2 და 30 წამის 8 წამის გასვლის შემდეგ კიდევ ერთ ქულას მიიღებს. თუ მანამ გაფრინდაშვილმა რაიმე არ ქნა. ხო, ესე ლუისებურად შეიცვალა ყველაფერი. როგორც ჩანს, თელზალებს ადეიშვილი მეორე პერიოდისთვის ინახავდა და ალბათ ის პირველ პერიოდშიც კარგად იცავდა. თავს 5-2 უკვე დაემატა კიდე ერთი ქულა. აი ახლა ფეხში გაფრინდაშვილი ჩავიდა და უკვე მანაც შეძლო მეტოქის გადაყვანა და აბა თუ დაატრიალებს აქ. ნუ ჯერჯერობით უტევს, მაგრამ რა ვიცი, ვერ ჩანდა ჩოგჯენიდან დამტრიალებელი 5-4 გახდა. ანგარიში ყოველ შემთხვევაში გაფრინდაშვილი, როგორც იტყვიან, დარჩა თამაშში. დარჩა ბრძოლაში. აქ ადეიშვილმაც სავარაუდოდ ნეკნიიტკინა, იმედია არ იქნება ეს ტრამვაც სერიოზული. საკმაოდ პირველი პერიოდისგან განსხვავებით, მეორე პერიოდი საკმაოდ დინამიური და დაძაბული არის. კარგი სანახაობრივი ჭიდაობა და ამასობაში 50 წამი რჩება შეხვედრის დამთავრებამდე. ნუ ნახოთ, ვინ მოიპოვებს პირველ ოქროს медаლს, თბილისი თუ სამტრედია. უთარადეიშვილი ცოტა ხნის წინ 23 წლამდელთა საქართველოს ჩემპიონატზეც მეორე იყო ფინალში გიორგი გოგრიჭიანთან დამარცხდა. ერთი თვის წინ მოხდა ეს ყველაფერი ხაშურში. მაგრამ აქ ისეთ თითქოს ყველა მონაწილეობდა იმ ჩემპიონატის პრიზერებიდან. რომ 23 წლამდელთა საქართველოს ჩემპიონატი ბერძნულ-რომაულ ჭიდაობაში ჩატარდება 26-28-ში გორში და აქ მე მგონი ვერ აგრძელებს შეხვედრას ადეიშვილი. აფსუსია, 50 წამია და წინა როგორ აგრძელებს. რაღაც საჯის ჟესტიკულაციით შემომეჩვენა რომ თითქოს გრძელდება კი ბატონო შეხვედრა 50 წამი ისევ შევიდა ფეხში გაფრინდაშვილი და დიდი შანსია კიდე გადაიყვანოს. მაგრამ ჯერ კარგად იცავდა, აი არა, გაექცა ადეიშვილი. როგორ საოცრად გაექცა. ოჩახ და აი თვითონ გაიყვანა ყოველ შემთხვევაში. მე მგონა რომ დანებდა და გადავიდა პარტებში და უცებ მეც რაღაც ასე მეგონა და როგორ გაუხდა იქ 6-4 უკვე ადეიშვილი სასარგებლო და 30 წამი შეხვედრის დამთავრებამ. მაგრამ ზემოდანავის გაფრინდაშვილი 6 და თვითონ შეცდა ისე ადეიშვილი. თვითონ შეცდა ადეიშვილი შევიდა, მაგრამ შესვლა არ იყო ეს და მეტოქე მოძრაობაზე ადვილად დაიჭირა. სწორედ მოიქცა, ახლა მსაჯის ცოტა დროა დარჩენილი ჯობია დგომიდან, აღარ მისცა დროის გაყვანის საშუალება გაფრინდაშვილს, ამჯერად გაფრინდაშვილი დაწინაურდა. 17 წამი. მშვენიერი ხარისხიანი ფინალი გვაქვს. 79 კილოგრამში თავისუფალი სტილით. ახლა წეღან არაფერში არ ჭირდებოდა ადეიშვილს ის შესვლა და კიდევაც შეცდა. აქ კიდე ერთხელ დაიყვანა უკვე გაფრინდაშვილმა ეს პრო აბაგს გავდა და 8-6. არიელ გაფრინდაშვილი თბილისსაც აქვს ოქროს მედალი. ერთი ოქრო, ერთი ვერცხლი, ერთი ბრინჯაო თბილისელების მონადა. სამტრედიელებს აქვთ აი ამ მომენტისთვის ერთი ბრინჯაო და ერთი ვერცხლი.